ვარ კაკი ლობჟანიძე. თქვენ იმყოფებით ლაგუდეხის რაიონში, ჟოლოვანის ტერიტორიაზე. უმაღლესი განათლება მივიღე თბილისში და დაახლოებით 13 წლის განმავლობაში თბილისში მოღვაწეობდი სახელმწიფო ანსამბლში, ანსამბლ ერისიონში და ანსამბლ რუსთავში. წამოსვლამდე 3 წლით ადრე დავოჯახდი, გავიგეთ რომ პატარა სველოდებოდით და მაქედან დაიწყო უკვე დაბრუნებაზე ფიქრი. 1 გექტარი მიწა ჰქონდა ჩემ ოჯახს და ამ გექტარზე გავაშენეთ ჟოლოვანის ბაღი, ვენახი, ხეხილის ბაღი და ტერიტორია არის, სადაც ნებისმიერი ხილი და ნებისმიერი ბოსტნეული მოიპოვება და მოგყავს. ჯოზეფინა და კაროლინას ჯიშის ნერგები გვაქვს. თბილისში გადის ძირითადი პროდუქტი და ადგილობრივ ბაზარსაც ასე თუ ისე ვაკმაყოფილებთ. ყოველდღიური რწყვა ჭირდება, ანუ ყოველდღიური რწყაწყალი უნდა ფესვს და ყოველდღიური კრეფა უნდა შესაბამისად. ხარჯიანი არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობის ნერგი დაგჭირდა გექტრის ტერიტორიაზე. ამავდროულად ვენახისებური სარწყავი სისტემა ეწყობა, ანუ კულები და შესაბამისად ეს მავთული ბოძი, მასალები ხარჯებს მოითხოვს. ამ ყველაფერთან ერთად ემატება შრომა, მუშახელი და დაახლოებით 50000 ლარამდე ჯდება ჟოლო რო გაშენდეს 1 გექტარ ტერიტორიაზე. ფიქრობდი რომ ლაგუდეხში ჩამოსულიყავი და უკვე ჩემს რაიონს ჩემი საქმით გამოვდგომოდი, ანუ ჩემი ცოდნა გამეზიარებინა პატარა ბავშვებისთვის. დავიწყე სტუდიის ჩამოყალიბება. გამოაცხადეთ როგორც წესი და რეგია მიიღება და დღემდე 3 წელი შეგვისრულ და რაც სტუდია არსებობს. მიუხედავად იმისა, რომ პანდემიური პერიოდი გვაქვს და ხელი გვეშლება ძალიან. კავკასიონის ქედი არის, აქ არ არის მიუწვდომელი ინფორმაცია, რომ აქ ნებისმიერი ცხოველი შეიძლება შეგხვდეს. ჩემ ტერიტორიაზეც კი დაფიქსირებული არის მგელი, ტურა, გარეული ღორი და რავ ძალიან ბევრი ესეთი შემთხვევები ყოფილა. ესე რომ თქვა, ცოტა ცაში არის აქ ცხოვრება და საინტერესო, მისტიკური. ამ ტერიტორიაზე ბავშვი რო გაიზრდება, ჩემი აზრით ძალიან ბევრი ცხოვრებისეული გამოცდილება ექნება და მერე უკვე არ გაუჭირდება ცხოვრებაში ადაპტირება ნებისმიერ საქმეში. მე ვთვლი რომ ეს ჩემი გადადგმული ნაბიჯი სხვებისთვისაც მაგალითი არის, თუნდაც აი გარშემო მეზობელი მიწების პატრონებისთვის, რომ აქ გაშენდეს პატარა სოფელი, ესე რომ ვთქვათ. ყველაზე დიდი პლუსი რაც აქვს, ანუ ამ ადგილს და აქ ცხოვრებას, არის სუფთა ჰაერი პირველ რიგში. არის სუფთა წყალი. პროდუქტი, რომელიც ჩვენ საკუთარი ხელით მოყვავს და ის ნატურალური პროდუქტი, რაც ჩვენ შვილს უნდა მივაწოდოთ. რა თქმა უნდა, არის რაღაცა მინუსები, მაგრამ დაუძლეველი არაფერი არ არის. ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან მიხარია ამ გარემოში რომ ცხოვრობთ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ჩვენ შვილს ამაზე უკეთეს გარემოს ვერ შევთავაზებდი. მე თბილისმა ძალიან დიდი გამოცდილება მომცა, ანუ ჩემი საქმიდან გამომდინარე. დაბრუნება კიდე აუცილებელი არის, იმიტომ რომ დღეს მით უმეტეს დღევანდელი ცხოვრებიდან გამომდინარე, სოფლის გარეშე ჩვენ რეალურად წინ ვერ წავალთ. სოფელი უნდა განვითარდეს, ახალგაზრდა უნდა დაბრუნდეს, დამუშავდეს თუნდაც ის რაღაცა მცირეოდენი მიწის ნაკვეთები, რაც გააჩნია, დიდი არის, პატარა, ეს მნიშვნელობა არ აქვს დღეს. ესე რომ ვთქვა, დაუმუშავებელი მიწა სოფელს და ქვეყანას არ უნდა ქონდეს.